პეტრე ბეჟანიძე, 6 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ფეხბურთი, კალათბურთი. აქედან ყველაზე ძალიან მიყვარს კალათბურთი. სახლში მაქვს ხუთი ცალი ბურთი. ერთით მეგობრებთან ვთამაშობ, მეორე სახლში ვთამაშობ მარტო, მესამე ვთამაშობ სოფელში და მეოთხე ვთამაშობ დეიდაშვილთან. მეხუთეს უბრალოდ ვნახავ. კიდე მაქვს ფეხბურთის ხუთი ბურთი. სულ მაქვს 10 ბურთი. კალათბურთი იმიტომ შემიყვარდა, რომ სახლში მაქვს კალათბურთის ფარი. ფეხბურთის ტარებაც ვიცი და ჩაგდებაც შორიდანაც ვიცი. სახლში კალათბურთს მეთამაშება დედა და ბაბუ. ფეხბურთს მეთამაშება ბებო და ბაბუ. ბებო კარგად თამაშობს, მაგრამ ვერ მიტანს გოლებს. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია გიორგი მამარტაშვილი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. მე მინდა ვითამაშო საქართველოს კალათბურთის ნაკრებში. რომელი ნომერი ვიქნები და 30. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კლასელები მყავს კარგი და მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მღერელია ბარბარე, ყველაზე ცელქია ემილი, ყველაზე ჭკვიანია მათე მახარაძე, ყველაზე მშვიდია იოანე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და სიმპათიური. მოყვარებული ახლა არ მყავს, მაგრამ ბაღში მყავდა. იმიტომ დავცილდი, რომ ჩემ კლასში არაა. ახალი შეყვარებული მეყოლება 2 წელში. ცონს რომ მოვიყვან, ვიქნები 22 წლის. შვილებს დავარქმევ მარიამს, იოანეს და ილიას. ჩემ ცოლს დავარქმევ მარიამს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლინდა ხოზრევანიძე. იმიტომ რომ მასწავლის, ჭკვიანია, საყვარელი და მხიარული. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მეზღვაური, პოლიციელი და პილოტი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ჰალკი. ახლა მინდა ვიყო 22 წლის, იმიტომ რომ ცოლი მეყოლება. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს 7 ძმა და 3 და. ჩემი ძმა არის 1 წელი და ჰქვია ალექსანდრე. ის არის საყვარელი, მშვიდი, ჩახუტებები უყვარს და მხიარული. ჩემი აზრით, ალექსანდრე რომ გაიზრდება, გამოვა მეზღვაური. მამიკო არის ჭკვიანი, მხიარული და ცელქი. დედიკო არის ნაზი, საყვარელი, თბილი და ლამაზი. ძალიან მიყვარს დედიკოს გამომცხვარი პიცა. ჩემი საყვარელი საჭმელია აჭარული ხაჭაპური. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს მჭადს. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. საყვარელი მურთმინია მარიო. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაჩენდი ნამდვილ ბრაბუსს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე საფრანგეთში. ახლა იმიტომ არ მივდივარ, რომ ცოლი უნდა მოვიყვანო და ერთად წავიდეთ. მე ასევე მიყვარს ცეკვა, მაგრამ ჯერ არ დავდივარ. მე მგონი ცეკვაზე შევალ ზეგ. ისე უკვე ცეკვა ვისწავლე იუთუბიდან. ჩემი საყვარელი ცეკვაა აჭარული. საყვარელი ელეთია ეს. შემიძლია წამომყდე და ასე კარგად ვიცეკვო. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი გაბოსთან ერთად. ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. მეგობრობა არის ერთად თამაში. ახლა მყავს 7 მეგობარი და. მინდა. და მყავდეს 12 მეგობარი. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში. მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია გასეშობანა. ბედნიერება არის დედიკოს სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..